ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებასთან დაკავშირებით 7 პუნქტიან მემორანდუმს ნაციონალური მოძრაობა შეუერთდა. მემორანდუმი, რომელიც ორი კვირის წინ გაფორმდა ცენტრალური საარჩევნო კომისიის, უწყებათა შორის კომისიის და 7 არასამთავრობო ორგანიზაციის ინიციატივით შეიქმნა. ურთიერთგაგების მემორანდუმზე ხელისმომწერი მხარეები თანხმდებიან, რომ ადმინისტრაციული და სასამართლო წარმოების დროს სწორედ მემორანდუმში მითითებული განმარტებებით ხელმძღვანელებენ. მართველი პარტიის გარდა მემორანდუმს ხელი მერაბ კოსტავას საზოგადოებამაც მოაწერა. დოკუმენტი ღია და მას ხელისმომწერა ნებისმიერ ორგანიზაციას შეუძლია. ჩვენ მივესალმებით ამ ინიციატივას, რომელიც არის CSKO-ს, უწყებათა შორის კომისიის და არასამთავრობო ორგანიზაციების, ჩვენ შევერთით ამას და ეს დავაფიქსირთ ხელმოწერით, რაც არის მთავარი და მნიშვნელოვანი კიდევ ერთხელ ჩვენ ამ რეფორმებს ვაგრძელებთ და ჩვენ ვართ მზად ნებისმიერ უწყებასთან, მათ შორის საერთაშორისო ორგანიზაციებთან, მიუკერძოებულ სადამკვირვებლო მისიასთან, ვიმისებთან ვითანამშრომლოთ და ნებისმიერ ხარვეზით ასეთი იქნება აღმოფხვრა.